Ok, sağ olun, öğretmen grubu. Მოკლედ გუშინ როგორც იყო დაგეგმილი ვერ მოხერხდა პირდაპირ გაკვეთილის ჩართვა, ანუ წესით დღეს გუშინ უნდა განმეხილა ეროვნული ტესტის ნიმუში, რაც დაიდო და გუშინდელი სანაცვლოდ დღეს განმეხილა იმპეს ახლა ჩავრთო ნიმუში და პირდაპირ დავიწყე. ხო, მოკლედ ეს ტესტი, რომელიც დღეს უნდა განვიხილო, არის ის ახლა დადებული ტესტი, რომელიც გამოაქვეყნა ნაისმა და ეს არის სამოცქულიანი ტესტი, ანუ ის ნიმუში, რაც უნდა მოვიდეს 2020 წლის ეროვნულ გამოცდებზე სავარაუდოდ. და აქ რაღაცა ძირეული ცვლილებები არ არის, მაგრამ რაღაცები მაინც არის შეცვლილი და ახლა ამაზე ვისაუბროთ. მოკლედ, პირდაპირ გადავალ კითხვებზე და მე შეგიძლია თქვენს ამ ტესტთან ერთად სათითაო იმას განვიხილავ და ტესტთან ერთად შეგიძლია თქვენს ასე ვთქვათ დაწერისას ან შეამოწმოთაც, რა ვიცი, როგორც კიდე თუ პასუხები ჯერ არ იცით ან არ დადიხართ მასწავლებელთან, შეგიძლიათ ამის ხეთ შემოწმოთ პასუხები. და პირველ კითხვა იყო ესეთი, რომ რომელ სახელმწიფოთა მმართველების წარწერები მოგვითხრობს უძველესი ქართული პოლიტიკური გაერთიანებების დიაოხისა და კოლხას შესახებ. როგორც იცით, სანამ უშუალო ტესტის გაკეთებაზე გადავალ, ძალიან მარტივია ზოგადად ტესტის გაკეთება და ის რო არ გამომივიდეს რაღაცა მარტო ტესტზე მუშაობა, ჯერ გეტყვით იმ შაბლონურ ვერსიას, რაც შაბლონურ ასე ვთქვათ წესებს, რაც საჭიროა კონკრეტული დავალების გასაკეთებლად. მაგალითად, როგორ უნდა გავაკეთოთ არჩევით ბოლოიანი კითხვები მარტივად. ზოგადად ერთი პასუხი მაინც ხოლმე არის ისეთი აბსურდული პასუხი უმეტესწილად, და აქ ერთ-ერთი აბსურდული პასუხი არის გე პასუხი, რომელშიც წერია სპარსეთი და ურარტუ. როცა ვსაუბრობთ დიაოხზე და კოლხაზე, ანუ აქ კითხვა იყოს ესე დასმული, რომელ სახელმწიფო და მმართველების წარწერები მოგვითხრობს უძველესი ქართული პოლიტიკური გაერთიანებების დიაოხისა და კოლხას შესახებ. სპარსეთი, რომელშიც იგულისხმება აქემენიანთა ირანი, ვერანაირად ვერ ასე ვთქვათ მოახერხებდა ვერანაირად ვერ მოახერხებდა დიაოხთან და კოლხასთან ურთიერთობას და შესაბამისად ეს პასუხი პირდაპირ გამოირიცხა. და ამ შემთხვევაში ბევრი რო აღარ ვიმსჯელო, ამ პირველ პასუხში არის ურარტუსა და ასურეთის ასე თქვა წარწერებში გვხვდება კონკრეტულად პირველი ასე თქვა ნიუანსები დიაოხსა და კოლხას შესახებ. ურარტუსი რატო თვითონ როცა სწავლობთ დიაოხს გაკვეთილს, იქ არის ნახსენები, რომ ურარტუს მეფე მენუას ულაშქრია დიაოხში და უმორჩილებია მისი მეფე უტუფურსი, და აქედან გამომდინარე ურარტუ პირდაპირ და ასურეთს რაც შეეხება, თვითონ როდესაც უშუალოდ კოლხას სწავლობთ, პირველ აბზაცშივე წერია, რომ კოლხა მოხსენიებულია ჯერ კიდევ მიკენურ და ასურულ წყაროებში. შესაბამისად აქედან გამომდინარე ეს პასუხი არის სწორი. ეხლა რაც შეეხება მეორე კითხვას, ხო, რომელია მართებული მსჯელობა კუნძულ სალამიდან გამართული ბრძოლის შედეგის შესახებ. ეხა გავიხსენოთ ჯერ რომელ წელს მოხდა კუნძულ სალამიდან ბრძოლა. ეს არის რა თქმა უნდა ბერძნებსა და სპარსელებს შორის დაპირისპირება და სათითაო პასუხი უნდა განიხილოთ. ეხა მე არ განვიხილავ სათითაო პასუხი, მაგრამ ზოგადად იცოდეთ, როცა არჩევით ბოლოიან კითხვას პასუხებთ, ისა კითხვებს წერთ, ყველა შესაძლო პასუხი შეუსაბამეთ. მაგალითად, ეხა წავიკითხავ სალამიდან გამართული ბრძოლის შედეგის შესახებ, რომელია მართებული მსჯელობა. მაგალითად, ბერძნული ფალანგის შეტევის შედეგად სპარსულმა ჯარმა უკან დაიხია და ათენი საფრთხეს გადაურჩა. თუ გავითვალისწინებთ იმ მდგომარეობას, რომ 4 ბრძოლა, რომელიც იწყება 490-ით,
80-ით, 479 და 479 წლებით ეს არის მარათონის თერმოპილეს პლატიასა და მიკალის კონცხთან 479 წელს და სალამინის ყურეში ასევე 480 წელს კიდე, ხო? ამ ოთხი ბრძოლის შედეგად ფაქტობრივად თუ გავისწავლით ამ მარათონის ბრძოლას თუ გამოვაკლებთ და დავიწყეთ პირდაპირ თერმოპილეს ბრძოლიდან, აი ამ ბრძოლების შედეგად ფაქტობრივად პარსელების წინააღმდეგ ათენელებმა მოიპოვეს ძალიან დიდი უპირატესობა და შესაბამისად ეს პერიოდი უნდა გავიხსენოთ ჯერ და მე უშუალოდ კონკრეტული კითხვა განვიხილოთ. ანუ რომელია მართებული მსჯელობა კუნძულ სალამითან გამართული ბრძოლის შედეგის შესახებ? ბერძნული ფალანგის შეტევის შედეგად სპარსულმა ჯარმა უკან დაიხია და ათენის საფრთხეს გადაურჩა. შესაძლებელი არის ასე მომხდარიყო, მაგრამ ფაქტობრივი ცოდნა ამას არ გვიდასტურებს. შესაბამისად ეს პასუხი გამოირიცხა. ბერძნულმა ფლოტმა აქ სპარსელებს გზა გადაუკეტა და კონტინენტურ საბერძნეთში ჯარის გადასხმის საშუალება არ მისცა. ამაზეც ვერ დავეთანხმებით, იმიტომ რომ თვითონ რა ქვია თერმოპილეს ბრძოლის შემდეგ ვიცით, რომ სამასმა სპარტანელმა 3-4 დღის განმავლობაში შეაკავა ქსერქსეს არმია და შემდგომ ფაქტობრივად მოახერხეს ამ შეკავების შედეგად სპარტელებმა, ასე ვთქვათ, საბერძნეთის მოსახლეობის განდაცლა და თავისუფალ საბერძნეთში ჩრდილოეთში ფაქტობრივად სპარსელები ისე შევიდნენ და ეს პასუხიც გამოირიცხება ამ შემთხვევაში. კუნძულ სალამითან მოპოვებული გამარჯვების შედეგად ეს პირდაპირ გამოირიცხა და იმიტომ გითხარით, ერთი კითხვა, ერთი პასუხი მაინც არის აბსურდული, თქო, ზოგადად ეროვნულის ისა 4 არჩევით ბოლიან კითხვაში. კუნძულ სალამითან გამოიმარჯვა სპარსეთმა არა, ეს შეცდომა ფაქტობრივი, იმიტომ რომ სპარსეთს არ გაუმარჯვა, პირიქით მოხდა, სალამის ყურეში საბერძნეთმა გამოიმარჯვა და ბოლო პასუხი რჩება ბერძნების მიერ სპარსული ფლოტის განადგურების შედეგად ქსერქსე იძულებული გახდა უკან აზიაში გაბრუნებულიყო. ეს პასუხი არის უკვე სწორი, იმიტომ რომ ვიცით, რომ ქსერქსე იძულებული გახდა უკან გაბრუნებულიყო, რადგან სამეფო ხელისუფლებაში სამეფო ტახტისთვის დაპირისპირება ზვინვარებდა და ასე ვთქვათ, უკან გაბრუნდა საშინაო საქმეების მოსაგვარებლად, ხოლო საბერძნეთში დატოვა, კარგად თუ გაიხსენებთ, ეს იყო მარდონიუსი და აქედან გამომდინარე ეს პასუხი იქნება სწორი. რაც შეეხება მესამე კითხვას, რომელი ისტორიული პროცესის შედეგი ასახული რუკაზე, აქ რახამ რუკა შემოიტანეს, პირდაპირ რუკას ვუყურებთ და აქედან გამომდინარე უნდა მივხვდეთ. ზოგადად ეს რუკა არის ყველაზე მარტივად მისახვედრი და რითი უნდა ესეთი რუკა არის ორნაირის, ერთი არის მაკედონის, მეორე არის აქემენიდური ირანის. აქემენიდური ირანის ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ერთი რაღაც. როცა აქემენიდურ ირანზე ვსაუბრობთ, აქემენიდური ირანი ვიცით, რომ კასპიის ზღვის სამხრეთით, აი რუკას თუ უყურებთ, ტესტი თუ გაქვთ ჩართული, ეხლა რუკაზე ვაჩვენებთ ზუსტად, კასპიის ზღვის სამხრეთით, ანუ მიდიის ტერიტორიამდე იყო მისი, ასე ვთქვათ, გავლენა გავრცელებული აქემენიდური ირანის სახელმწიფოს და შესაბამისად გამომდინარე იქიდან, წითლად უფრო ინდოეთამდე აღნიშნული, ეს პირდაპირ გვითითებს იმაზე, რომ ეს რუკა ეხება ალექსანდრე მაკედონის იმპერიას და შესაბამისად პირდაპირ დავწერდით. სელევკიდების სამეფო გამოირიცხა, კიროს დიდის დაპყრობები გამოირიცხა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, აქემენიდური ირანი აქამდე ვერ მიაღწევდა. ასურეთის სამეფოს გაძლიერება იცით, რომ უფრო ადრეული იყო და ასეთი რუკა ასეთი მასშტაბით საბერძნეთამდე ასურეთ ვერ მიაღწევდა. ასე რომ მესამეში პასუხი არის უკვე ბ. რაც შეეხება მეოთხე კითხვას, რა უმთავრესმა მიზეზებმა განაპირობა პუნიკური ომები? ეხა მიყვეთ სათითაოდ და სათითაოდ განვიხილოთ. ეს თუ დაგეზარათ, ასე სათითაოდ განხილვა ეროვნული ტესტის დაწერსა, ჩათვალეთ, რომ დაახლოებით 70%-ით პროცენტამდე მცირდება თქვენი სწორი პასუხის გაცემის მდგომარეობა. რაც არ უნდა კარგად იცოდეთ კონკრეტულ კითხვაზე პასუხი, მაინც სათითაო პასუხი შესაძლო ვარიანტად განიხილეთ და ისე გააბათილეთ. ეხლა მიყვეთ, პუნიკური ომებს პირდაპირ გამოირიცხა ალექსანდრე მაკედონელი არ ეხება. აი ასე მაგალითად გამოირიცხა ა. დიდი აბრეშუმის გზის ხელში ჩაგდება ვერ მოხდებოდა პუნიკური ომებთან, იმიტომ რომ ფაქტობრივ ცოდნას თუ დაურთავთ, ვიცით, რომ პუნიკური ომები ორ სახელმწიფოს შორის დაიწყო ხმელთაშუა ზღვისპირეთის
ასე ვთქვა, გაბატონ ხმელთაშუა ზღვისპირეთის გაბა, ეხა პასუხი პირდაპირ თქვი და ვეღარ ვაბათილებ ვერც მე. ძართულია ასე გაბათილება, როცა ფაქტობრივად ცოდნა გაქვს, მაგრამ ეცადეთ რომ რამინერად გააბათილოთ კონებაში ხოლმე და დაადასტუროთ. და გე მერე ბერძნულ პოლისებს შორის პირველობის მოპოვება, ბერძნულ პოლისები საერთოდ კავშირში არ იყვნენ პუნიკურომებთან და შესაბამისად დაგვრჩა მეოთხე ხმელთაშუა ზღვის აუზში გაბატონების სურვილი. ხო, მეხუთე რაც შეეხება, რომელი მსჯელობაა მართებული არაბთა სახალიფოს ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით. აქაც რა თქმა უნდა მიყვეთ და თავიდან განვიხილოთ. სახალიფოში შენარჩუნდა ირანული ტრადიციები, რადგან პირველი ვეზირი ალ-მულქი ირანელი იყო. აქ არის საუბარი ირანულ სახალიფოსთან ჩამოყალიბებაზე. შესაბამისად ვეზირი ალ-მულქი ირანელი იყო, არ გამოგვადგება და უკვე ფაქტობრივი შეცდომა, იმიტომ რომ ვიცით ერთადერთი ვეზირი, რომელიც მოღვაწეობდა არაბული მართლობის სისტემაში, ეს ხო ნიზამ ალ-მულქი, ხო გახლავთ ეს ვეზირი, მაგრამ ეს მოხდა არა ჩამოყალიბების პროცესში, არამედ უფრო მოგვიანებით, როცა არაბთა სახალიფოში აბასიანთა დინასტიის წარმომადგენლები მოვიდნენ. მეორე ისლამსა და სახელმწიფოს ერთდროულად ეყრდნობოდა საფუძველი, რადგან ამ პროცესს მუჰამედ წარმართავდა. ეს პირდაპირ პასუხია, ეხა აღარ გადავახდი ამ ბეს, მაგრამ პირდაპირ პასუხი ეს არის მეხუთეში ბე ამ შემთხვევაში და რას ნიშნავს ის, რომ თვითონ მუჰამედი იცით, რომ მუჰამედის მიზანი იყო ის, რომ სახელმწიფო, არაბული სახელმწიფო შეექმნა თეოკრატიულ საზრისზე. ანუ სახელმწიფო უნდა ყოფილიყო ერთდროულად პოლიტიკურად, ანუ გულისხმობ სახელმწიფო მართლობა და საეკლესიო მართლობა უნდა იყოფილიყო გაერთიანებული და ამის სათავეში ერთი მონარქი. ანუ თეოკრატიულ სახელმწიფოს ჩაუყარა მუჰამედმა საფუძველი და ეს ასე ვთქვათ, თეორია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ პასუხი გავცეთ პირდაპირ. მან მეხუთეში არის ბ. მეექვსე, რომელი ქართული პოლიტიკური ერთეული მონაწილეობდა მეათე მე-11 საუკუნეთა მიჯნაზე საქართველოს გაერთიანების პროცესში. მინდა გითხრათ, რომ აი ეს კითხვა იყო ის, ასე ვთქვათ, საორჭოფო, მე როცა ვაკეთებდი თვითონ ამ ტესტს რაღაცა, ისეთი იყო, აი დიდი ხანი მომიწია ასე ვთქვათ გაჩერება და რატო. ჩავთვალე, ანუ ზოგადად ასე ვუდგები, როგორც გითხარით, ანუ ყველა შესაძლო პასუხი უნდა განვიხილოთ. წანარეთი სამეფო, აი წიგში ასე გიწერიათ, აუცილებელია რომ ვუკვირდები ხოლმე ტესტების შედგენის, შედგენილ ტესტებს, ეროვნულ ტესტებს, შედგენილ ტესტებს. აი ყველა დეტალი თითქმის იმ მე-11, მე-12 კლასის წიგნიდან არის, ასე ვთქვათ, ამოღებული და ამიტომ ყოველას ვეუბნები ხოლმე, რომ ეგ წიგნები გამოიყენეთ, აი სხვა არ გინდათ, ჯერჯერობით ეგენი თუ კარგად ცდით, ჩათვალეთ, რომ მაგის გარდა არაფერი არ მოგივათ. და იმ წიგში ასე დეტალი წერია, რომ წანარეთის სამეფო მე-9-10 საუკუნეებში იყო და ცდილობდა საქართველოს გაერთიანების პროცესში მონაწილეობა მიიღო, ანუ აქ გულისხმობ კახეთის საქორეპისკოპოსოს, იგივე წანარები იყვნენ, თუშჩავხევსურები, ჰერებლები, ასე შემდეგ, კახეთ-კუხეთის წარმომადგენლები. ანუ წანარეთის სამეფო მე-9-10 საუკუნეებში ცდილობდა, რომ ასე ვთქვათ, მოეხდინა საქართველოს გაერთიანება და უკვე მე-11-ში აფხაზთა სამეფო გამოდის წინა პლანზე და შესაბამისად აი ეს არის დასაფიქრებელი. უმეტესობა დაწერდა წანარეთის სამეფოს, აი ჭივს არ მეპარება, იმიტომ რომ რაღაცა ის ხაფანგი რაც ჩადებულია ხოლმე კითხვებში ზუსტად ეს იყო, რომ აქ არის მე-11 საუკუნე და არა მე-9 საუკუნე. მე-9-ში დაგეთანხმებით, რომ წანარეთის სამეფო იყო წინა პლანზე, მაგრამ შემდგომში აფხაზთა სამეფო ლეონ პირველის ძმისწულის, ლეონ მეორის მეშვეობით, ისა მეთაურობით წამოვიდა წინ, ამას დაერთო დავით მესამე კურაპალატის დაუკლარჯეთ სახელმწიფო შექმნა და მერე იონე მარუშიძის მიერ აფხაზთა სამეფოს, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავრის გეგმა, რომელიც საბოლოო ჯამში 975 წლამდე მივიდა ბაგრატ მესამის გაერთიანებით დასრულდა, ხო? ასე რომ მე-6-ში იქნება პასუხი უშუალოდ გე, ხო? რაც შეეხება მე-7-ს, რა არისო რაინდული ორდენების ამოცანა? აქ არის გაშავებული, კი არა, ხაზგასმული, რა არისო რაინდული ორდენების ამოცანა. ისევ განვიხილოთ ყველა შესაძლო პასუხი. საერო საგანმანათლებლო ცენტრების დაარსება. მოდი პირდაპირ გეტყვით, რომ პასუხი არის მე-7-ში, ანუ არ იყო მათი რაინდული ორდენების ამოცანა საერო საგანმანათლებლო ცენტრების დაარსება. და რა იყო ხა ჯვაროსნული სახელმწიფოების დაცვა? იცით, რომ ზოგადად ორდენები იმიტომ შეიქმნა, რომ ეს სახელმწიფოები დაეცვა ვისგან? ისლამისტებისგან. შესაბამისად ეს თუ დავადასტურეთ ეს პასუხი გონებაში, ფეცნობიერში, ბ ჯვაროსნული სახელმწიფოების დაცვა, შესაბამისად დადასტურდება
დაჭრილი ქრისტიანების მოვლა-პატრონობა, იმიტომ რომ ჯვაროსნები ვიცით რომ ქრისტიანები იყვნენ, დეც დადასტურდება და გე თავის თავად დადასტურდება, იმიტომ რომ ქრისტიანები თავის მხრივ მომლოცველობით ხასიათსაც ატარებდნენ, იცით თავდაპირველად როცა ჯვაროსნული ლაშქრობა დაიწყო, პაპმა ფხაფანგი დაუგო ერთგვარად, რომ ეს არ არისო რაღაცა ისეთი ომი რაღაცის ქონებისთვის რეალურად ეგ იყო, თუმცა აქ ის იყო ხელმოსაჭიდი, რომ ანუ ადამიანები მიდიოდნენ ქრისტეს გამო და რაღაც თანხის გამო, ხო? ანუ მეშვიდეში პასუხი რა არისო რაინდულ ორდენს სამცნა არის მეშვიდეში ა. რა შეეხება მერვე სხვა მიზეზებთან ერთად, რამ განაპირობა 1302 წელს საფრანგეთში წოდებრივ წარმომადგენლებით ორგანოს გენერალურ შტატების მოწვევა. 1302 წელი, ხო? საზოგადოებაში გამოწვეულმა სოციალურმა დაპირისპირებამ, აი ეს კითხვა მინდა გითხრათ, რომ არის ძალიან რთული აღსაქმელი და რატო? ანუ ფაქტობრივად აქ არის ერთი, ანუ A, B და D პასუხები იმდენად ახლოს არის ერთმანეთთან, ერთი აი რო წიგში თუ გადაშლით და ნახავთ აი ამ კითხვის პასუხს სადაც წერია, ხო? ეს არის 1036 პარაგრაფი, მე მგონი 1215 წელს, ანუ თავისუფლების დიდი ქარტია, სადაც წერია ინგლისის, ასე ვთქვა, თავისუფლების დიდი ქარტა, აი იქ არის ზუსტად ერთი მეორის მიყოლებით წერია აი სამივე პასუხი. მარა აქ მიზეზი არის ერთ-ერთ აბზაცში ნახსენები, ეს გახდათ უშუალოდ მეფესა და პაპ შორის არსებული კონფლიქტი. და გარდა სხვა მიზეზებისა, აქ იგი წერია სხვა მიზეზებთან ერთად, მაგრამ მთავარი მიზეზი ეს იყო, ანუ პირველ პლანზე წერია, რომ 1302 წელს ფილიპე მეოთხე იმიტომ მოიწვია წოდებრივ წარმომადგენლების ორგანოები, კი არა და გენერალურ შტატები, რომ მათ პაპთან დაპირისპირება ჰქონდათ და შესაბამისად ეს უნდა აღმოეფხვრათ. თუმცა სხვა მიზეზები იყო, ის რომ გამოწვეული იყო სოციალური პრობლემები, ხო? რა შეეხება მეცხრეს, რაზე მიუთითებდა გიორგი მეხუთის დროს ეგვიპტის სულთნის მიერ ქართველებისათვის იერუსალიმის ჯვრის მონასტრისა და იერუსალიმის კლიტეთა გადაცემა. ეს არის, მე ვფიქრობ, ძალიან მარტივი პასუხი. თუ გავიხსენებთ გიორგი მეხუთის პერიოდს, ვიცით რომ გიორგი მეხუთე ჩემთვის პირად მოსაზრებას ვიტყვი, რომ ერთ-ერთი უძლიერესი მეფე იყო საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ მონღოლების ბატონობის პერიოდში ისეთი მდგომარეობის შექმნა, როგორც თვითონ გიორგი მეხუთემ შექმნა, ძალიან რთული იყო და აქ პირდაპირ პასუხზე გეტყვით, ეს არის საქართველოს ავტორიტეტისა და გავლენის გაზრდაზე, იმიტომ რომ გიორგი მეხუთემ, როგორც გითხარით, შეძლო შეუძლებელი და ფაქტობრივად სახელმწიფოები საქართველო გააძლიერა იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაში ჩააყენეს მონღოლებმა. მეცხრეში არის D, ანუ რა შეეხება მეათე, სხვა მიზეზებთან ერთად რა მისცა ბიძგი დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების დაწყებას. მეათეში ეს არის პირდაპირი მიზეზი და ეს დაიმახსოვრეთ, დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების უმთავრესი მიზეზი იყო 100 წლიანი, მოდი სათა უკითხოს განვიხილავ ისევ, 100 წლიანი ომის დამთავრების შემდეგ დაუსაქმებელი მეომრების დიდმა რაოდენობამ. ანუ 100 წლიანი ომი, ვიცით რომ მსოფლიო მასშტაბის მოვლენა არისო და ამას გამორიცხავთ პირდაპირ. კონსტანტინოპოლის დაცემა და აღმოსავლეთ-დასავლეთ საავტორო გზის ჩაკვეთა, ეს არის მეათეში პასუხი. B არის ზუსტად გეოგრაფიული აღმოჩენების დაწყებას მოჰყვა, დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების დაწყება ხელი შეუწყო იმან, რომ კონსტანტინოპოლი დაეცა. რატო? კონსტანტინოპოლი იყო პირველი რიგში ქრისტიანული ქვეყანა და განყოფილი იყო აღმოსავლეთისა და დასავლეთის, ასე ვთქვათ, მხარეების ერთმანეთთან და მათ შორის სავაჭრო შესაბამისად ბიზანტიურ ქალაქ ბიზანტიაზე გადიოდა. შესაბამისად ამ მდგომარეობამ, რომ ქალაქი დაეცა, შეაფერხა ეს ურთიერთობა აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის და ისლამმაც კერძოდ თურქებმა არ შეუწყეს ხელი ამ ინტეგრაციას და შესაბამისად ეს პასუხი არის უმთავრესი მიზეზი. Ну, საღვთო რომის იმპერია სულ სხვა პერიოდია და კათოლიკური ეკლესიის მოწოდება საერთოდ არაფერ შუაში არ არის. რომელი მსჯელობაა მართებული შაჰის მიერ სიმონ პირველის ტყვეობიდან გათავისუფლებასთან დაკავშირებით? Ну, ეს არის უკვე ის კითხვა, რომელიც ფაქტობრივი ცოდნა თუ არ გაქვს, ამას ვერ გასცემ. რაც არ უნდა იმსჯელოდა რაღაც. შეიძლება მიხვიდე პასუხამდე, მაგრამ ისე გავს ყველა კითხვა ერთმანეთს და ნერთულია. მე-11-ში პირდაპირ გითხრათ, ეს არის B. ირანში იცოდნენ, რომ სიმონი ქართლში დაბრუნების შემდეგ ოსმალების წინააღმდეგ იბრძოლებდა და ამიტომ გაათავისუფლეს.
ზოგადად თუ გაიხსენოთ სიმონ პირველის მართველობა როგორი იყო ოსმალეთთან დაპირისპირებაში ძალიან ასე ვთქვათ ხისტ პოლიტიკას ატარებდა მათ მიმართ და შესაბამისად ისეთი კითხვა, ისეთი პასუხი, როგორც აქ იწერიათ, ანუ მე-11 ბა რაც გავეცით, ხო, პასუხი არის ძალიან საოჭოფო და თუ ფაქტობრივი ცოდნა არ გაქვს, ამას ვერ მიხვდებოდი, რომ ეს უნდა ყოფილიყო პასუხი. ასე რომ ირანელებმა იცოდნენ, რომ სიმონი ქართლში დაბრუნებით ოსმალეთის წინააღმდეგ იბრძოლებდა. ეს იყო ის მდგომარეობა, რამაც ირანის შაჰიც კი გააკვირვა, რომ მართლა ასე მოხდა რეალურად, ხო? რა შეიძლება, ანუ მე-11-ში არის B, მე-12-ში რა მოვლენას მოყვა შედეგად, შალმიათი საფრანგეთიდან გაქცევა. სედანთან განცდილ მარცხს და საფრანგეთის არმიის დანებებას. ეს შალმეთის პერიოდს ცდება, პერიოდიზაციას, მეორე ნაპოლეონის მიერ კუნძულ წმინდა ელენეს დატოვებას და საფრანგეთში დაბრუნებას. აქ თუ ფაქტობრივი ცოდნა არ გაქვს, ამას აშკარაა, რომ ვერ გასცემდი, იმიტომ რომ ესეთ ფაქტობრივ ცოდნაზეა დაფუძნებული, მაგრამ ამ ეს კითხვაც იყო ისეთი დასაფიქრებელი, როგორც თუნდაც აი 1302 წლის გენერალ სტატევის მოწვევა საფრანგეთში, ხო? და რატო? აი ეს შარლმეათის გაქცევას მოყვა, ერთი ის იყო, რომ ნაპოლეონი ცდილობდა დაბრუნებულიყო, მაგრამ მეორე ის, რომ პარიზში დაწყებულ აჯანყებას, რომელიც რევოლუციაში გადაიზარდა. ანუ ძალიან ძალიან ბოლო აბზაცში გიწერიათ, მე როგორც მახსოვს, შარლმეათის საბოლოოდ გაქცევა ქვეყნიდან, იმიტომ რომ იცით, რომ გამოსცა დადგენილებები კონკრეტულად ჟურნალისტების მიმართ და დიდი გაზეთის მიმართ, პრესის მიმართ ძალიან დიდი აკრძალვები გამოუქონა ფრანგ მოსახლეობას და ესენ კიდე საფრანგეთის რევოლუციას გამოვლილი ფრანგი მოსახლეობა უკვე იცოდნენ, რაც უნდა გაეკეთებინათ შესაბამისად და აჯანყნენ, მეფეს აუჯანყნენ და მე-12-ში მივიღეთ საბოლოო ჯამში დეპასუხი, ხო? მე-13-ე მეორე მსოფლიო ომის წინ ჰიტლერის მიერ განხორციელებული რომელი ქმედება მიანიშნებდა გერმანიის აგრესიულ საგარეო პოლიტიკურ კურსზე. ნუ ეხა ცოტა შორეულ მასალას ვეხებით, იმ მასალას, რომელიც თქვენ ჯერ სავარაუდოდ არ გეკნებათ გავლილი, მაგრამ გაგახსენებთ, რომ გერმანია როცა ომს იწყებდა მეორე მსოფლიო ომის წინ, ხო? აქ აი ესეთი პასუხი იყო, რომ ესეთი პასუხებია, რომ ბე მაგალითად შეიძლება გონებოდა დანიისა და ნორვეგიის ოკუპაცია, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ დანია და ისა ნორვეგია უშუალოდ ვერ და ასე ვთქვათ გამეზობლდებოდა გერმანიას, ამ პასუხს გამორიცხავდით პირდაპირ ფინეთთან ომის დაწყება აქ პასუხის, თუმცა გადავახდით არ გითხარით, ან მე-13-ში არის ა პასუხი, რაინის დემილიტარიზაცია, ეს უკვე მომხდარი იყო და თავდაცხოვრის მაჟინოს ხაზის შემოვლობა, ეს არის ადრეული პერიოდი. ან მე-13-ში არის ა. მე-14-ე რა მოიმოქმედა გენერალმა შარლ დე გოლმა საფრანგეთის კაპიტულაციის შემდეგ, ეს არის ძალიან აქეთა პასუხი. შარლ დე გოლს გეტყვით, რომ ტყვედ ეს პირველი მსოფლიო ომის შემდეგ გერმანელებმა ტყვედ ჩაიგდეს, გაგახსენებთ ვინ იყო. შარლ დე გოლი ტყვედ ჩაიგდეს და მორჩილების პირობის აღთქმის შემდეგ, ასე ვთქვათ, გაათავისუფლებს ლე, ასე ვთქვათ, გენერლობასაც კი მიაღწია გერმანიის კარზე, თუმცა შემდგომში ინგლისში გადავიდა და იქიდან ხელმძღვანელობდა ფრანგების ბრძოლას გერმანელი ოკუპანტების წინააღმდეგ. ესეც არის დაფუძნებული ფაქტობრივ ცოდნაზე. აი ამ ღია კითხვებში არის ისეთი კითხვები, რომელიც შეგიძლიათ გასცეთ აზ, ანუ როგორ გითხრათ, აი მსჯელობით ყველა კითხვა შეუსაბამთ და იმსჯელოთ, აი როგორც გეუბნებით. ან კიდე პირდაპირ ფაქტობრივ ცოდნა თუ გაქვს, პირდაპირ დაწერდით ამასე, როგორც მე თოთ გითხარით, ეს არის მე-14-ში B. და მე-15-ე ბოლო კითხვა, ვინ იყო აპარტეიდის წინააღმდეგ ბრძოლის ლიდერი სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში? ეს არის უკვე ძალიან ბოლო გაკვეთილები. აფრიკის, ასე ვთქვათ, აპარტეიდი, ეს იყო ძირითადად უკვე შემდგომში ნელსონ მანდელა, იცით, რომ ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი, ასე ვთქვათ, მებრძოლი იყო კომუნიზმის წინააღმდეგ და ამავდროულად სურდა ნელსონ მანდელას, რომ გაეთავისუფლებინა აფრიკა და იმ თანამედროვე, ასე ვთქვათ, ხაზში ჩაესვა აფრიკის, სამხრეთ აფრიკის ტერიტორია, როგორც იყო სხვა სახელმწიფოები. ამ შემთხვევაში თუ ეს ფაქტობრივი ცოდნა არ გაქვთ, სიმართლე გითხრათ, ვერ გასცემთ, ეს არის კონკრეტული პიროვნება და შემ პირდაპირ გეტყვით, ეს არის ნელსონ მანდელა მე-15-ში.
აი ესეთ იყო ღია კითხვები. ახლა რაც შეეხება უშუალოდ იმ დამატებით დამატებულ მასალას, რაც დაამატეს, თუმცა ჯერ ქრონოლოგიაც დაგვრჩა. მე-16-ში გეტყვით ქრონოლოგიას, ასრულების მე რეგვიფტის დაპყრობა, იცით რომ იყო 671 წელს ძველი წელთა აღრიცხვით, ჰიქსოსების შემოსვა ეგვიპტეში, იცით რომ იყო მე-17 საუკუნე ძველი წელთა აღრიცხვით და ფარაონ ეხნატონის მოღვაწეობა, იცით რომ იყო ძველი წელთა აღრიცხვით მე-14 საუკუნის მეორე ნახევარი, ეხნატონი იგივე ახეტატონია და შესაბამისად დაალაგებს წლებს აქედან. ეს იქნება ჯერ ჰიქსოს მეორე ჰიქსოსების შემოსვა ეგვიპტეში, შემდგომ ფარაონ ეხნატონის მოღვაწეობა მესამე და შემდგომ პირველი. ანუ აქ მე-16-ში არის 2 3 1. მე-17 ქრონოლოგიური ქრონოლოგია ისევ და ეს არის ყველაზე მარტივად, ანუ თუ გაკვეთილი კარგად გაქვთ ნასწავლი, წლებიც რომ არ წოდეთ, ზოგი აბიტურიენტი ხვდება ხოლმე, ასე ვთქვათ, იმის მიხედვით, რა ქვია, აბზაცების მიხედვით, რის შემდეგ რა წერია. და თუ ეს კარგად დამახსოვრებული გაქვთ, ეს გაიხსენებთ, რომ ჯერ თოღრულბეგი ეწერა თურქ-სელჩუკთა სახელმწიფოს დაშლაში, შემდგომ ალფ-არსლანი გვევლინება წამყვან პლანზე და შემდგომ მალიქ-შაჰი. ანუ აქ უნდა ყოფილიყო მე-17-ში 3-2-1. რაც შეეხება მე-18-ს, მარშალის გეგმის შემუშავება, ვარშავის პაქტის ხელმოწერა და ნატოს შექმნა. აქ არის წლები. წლები თუ არ იცით, აზრი არ აქვს არაფერს. და ერთ რაღაც იცოდეთ, ძალიან ბევრი აბიტურიენტი ფიქრობს, რომ ისტორიაში წლები საჭირო არ არის და ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. მაშინ ისტორიის ჩაბარება არც უნდა გეფიქრათ, თუ წლების სწავლა არ გინდათ და დიდი ბოდიში უნდა რამენერად მოახერხოთ და წლები ჩაიბეჭდოთ გონებაში. და როგორ დაიმახსოვრთ, მე ძალიან ბევრი მეთოდი არსებობს გადაწერა, აი როგორც თუნდაც ინგლისურ სიტყვებს იწერთ ხოლმე, რომ დაგამახსოვრდეთ, გადაწერ, გაჩნდეთ ქვერითი ხარტი, მიჩვეული თვალის მეხსიერება, წერის მეხსიერება, დაზეპირება, დაზუთხვა, თუ 1000 რაღაცა არსებობს ამისთვის, ქრონოლოგიის გამოყენება თუ რა ვიცი. შეგიძლიათ ის წელი, რომელიც გავიწყდებათ კონკრეტულ იმ თვალთახედის არეალში მიაკრათ, სადაც ყოველდღიურად იყურებით, ან გადაწეროთ წლები, ბევრჯერ გადაწეროთ, აუცილებლად გაკვეთილის მოყოლისას წლები გამოიყენოთ და არ გამოტოვოთ წლები არაფრის დიდებით და სულ წლები, წლები, წლები. სხვანაირად ვერ დაიმახსოვრებთ. ასე რომ აქ წლები თუ არცით ვერ დაალაგებთ. აქ იქნება მარშალის გეგმის შემუშავება, ვარშავის პაქტი და ნატო. ნატოს შექმნა მესამე იყო 1959 წელი, მარშალის გეგმა იყო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, ეს იყო 1947 წელი და ვარშავის პაქტი იყო უკვე ცოტა უფრო მოგვიანებით 1955 წელს, შესაბამისად დაალაგდება ასე. ჯერ იქნება მარშალის გეგმა 1, მერე იქნება ნატოს შექმნა 3 და მერე იქნება 2. ანუ მე-18-ში არის 1 3 2. აქ რა ხამ არ არის ძველი წელთა აღწერა, ქვემოდან ზემოთ ვითვლით, ხო? შემდგომ უკვე ის არის დამატებული, ასე ვთქვათ, დავალება. აქ არის ბრძოლის სქემა. ეხლა რომ არ წავიკითხო თავიდან და არ მოგიყვეთ რა ხდება და როგორ ხდება, გეტყვით რომ ამ სქემაში არის კანის ბრძოლა, ძველ წელთა აღრიცხვით 516 წელს მომხდარი ბრძოლა გამოსახული, აღწერილი უფრო სწორად, და ძალიან რამოდენიმე კითხვა იყო, ძალიან ისეთი, რა ქვია, დასაფიქრებელი და რატო ამას გეტყვით ცოტა მოგვიანებით. და აქ ძირითადი, ასე ვთქვათ, დატვირთვა აქვს კართაგენელების შეტევას, მათ მიერ მოგერიებულ რომელთა ცხენოსან დანაყოფს, შემდგომ ცხენოსანთა არმიის გაქცევას და საბოლოოდ ბრძოლის ბედის გადაწყვეტას, როგორც ბრძოლის ბედის გადაწყვეტას კართაგენელების საპირწონედ. ეხლა წავიკითხოთ კითხვები. მე-19-ის პირველი, ვისი ჯარია აღნიშნული ბრძოლის სქემაზე ლურჯი ფერით? ლურჯი ფერით აღნიშნული ამ შემთხვევაში კართაგენელები და საიდან ჩანს? აი ეს არის პირდაპირ პასუხი ამისი. კართაგენელთა ცენტრმა ისეთი ნახევარმთვარის ფორმა მიიღო, რომელსაც მტრისკენ ამჯერად ჩაზნექილი მხარე ჰქონდა მიშვერილი. თუ დაუკვირდებით სქემაზე, ჩაზნექილი მხარე, ეხა არ ვიცი რანაირად აღიქვამ ჩაზნექილ, შეზნექილ, სამოზნექილს, მაგრამ ჩაზნექილი მხარე არის ეს ლურჯი ხაზი, როგორც არის გაკეთებული სქემაზე. და შესაბამისად აქ უნდა ჩაგეწერათ პირდაპირ ვისი ჯარი აღნიშნული ბრძოლის სქემაზე ლურჯი ფერით, ეს არის კართაგენელთა.
არ გინდათ რაღაცა უშველებელი პასუხები. კართაგენ ამ ბრძოლის სქემაზე აღნიშნული არის კართაგენთა ჯარი. ნუ ეს ზოგი ფიქრობს რომ რაღაცა ესეთი პასუხი, მაგრამ თუ დაუკვირდებით ეროვნული ტესტის პასუხებს, ყველგან წერია ერთი სიტყვა, ერთი ქულა აქვს წონა და უწერთ ერთი სიტყვა კართაგენელთა და ვсё. 19:2 რომელ წყაროში აღწერილი რა მოიმოქმედა რომის მოკავშირეთა კავალერიამ. რომ აი ძალიან ცუდად არის დასმული კითხვა, მინდა გითხრათ. რაღაცას გაბნეს რომელ წყაროშიაო, ეს წყარო არ არის იცით, სქემა ამოცემული, აბა რა წყაროზე გეუბნებიან, მაგასაც ვერ გაიგებ. Ну, саболо ჯამში რა მოიმოქმედა რომელთა მოკავშირე კავალერიამ, აქ იწერიათ რომ როდესაც კართაგენელებმა შეუტიეს, ასე ვთქვათ, რომელთა კავალერიას და მას შემდეგ რაც ნუმიდიელები რომელთა, ისა კართაგენელთა მომხრეები უკნიდან მიადგნენ რომელთა კავალერიას, რომელთა კავალერიამ დაიწყო უკან დახევა. და რა მოიმოქმედა შესაბამისად, დაწერდით რომ რომის მოკავშირეთა ცხენოსანთა და ჯარი ორმაგი დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა და უკან დაიხია, ხო? აი ეს მოიმოქმედა და დაწერდით ამას. ის პასუხი მეორდება, არ ვიცი, ძალიან ცუდად და უაზროდ არის შედგენილი, რა მოიმოქმედა რომის მოკავშირეთა კავალერიამ, ისე იგივე პასუხია, მაგრამ აქ აღწერილია ერთი რაღაც ნიუანსი აქ. როცა გეკითხებიან 19:2-ში რომელ წყაროში აღწერილი, აქ უნდა დაგეწერათ ესეთი პასუხი. აქ იყო წყაროში ნახსენებია თუ როგორ გააქცია კართაგენელთა ცხენოსანთა არმია მოკავშირეთა კავალერია. აი ესე უნდა ამო წყაროში როცა გეუნებიან წყაროდან, ანუ პირდაპირ ასე ვთქვათ, სიტყვა სიტყვით უნდა ამოწეროთ წყაროში როგორც გიწერიათ. აი სიტყვა სიტყვით არანაირი ცვლილება. უნდა ციტირება მოახდინოთ და როცა გეუნება რა მოიმოქმედა, როგორც გითხარით ჩემი პასუხი ეს იყო, რომ მას შემდეგ რაც კართაგენელებმა და ნუმიდიელებმა ერთდროულად დარტყმა მიაყენეს რომელთა კავალერიას, რომის კავალერიამ უკან დაიხია და ამას დაწერდით 19:3-ში უკვე. და 19:4-ში ბრძოლის რომელი ეტაპია ასახული სქემაზე. აი ესეც არის ძალიან რაღაცა, აი ზოგადად ძალიან უაზრო იყო ეს, ვერ ხვდები ამით რა ცოდნას გიმოწმებენ, საერთოდ ვერ ხვდები და ჯობია რაც იყო ის დააბრუნონ. თუმცა ბრძოლის რომელი ეტაპი ასახული ეს ეტაპზე სქემაზე, ეს არის ასეთი აქედან გამომდინარე, ზოგადად თუ დაუკვირდებით რომ იმპერიულ სახელმწიფოს აქვს სამი მდგომარეობა. ეს არის ასე ვთქვათ შექმნის განვითარების პერიოდი, მართლობის პერიოდი და დაღმავლის პერიოდი. ყველა იმპერია ასე, ანუ გამორიცხულია იმპერია არსებობდეს და მას არ ქონდეს როდესღაც დასასრული. ყველა იმპერიულ სახელმწიფო ისტორიიდან ძალიან დიდი მაგალითები შეგვიძლია, ბევრი მაგალითები შეგვიძლია მოვიყვანოთ ამის შესახებ. შესაბამისად, ბრძოლის ეტაპებსაც ასეთი ისა აქვს: დაწყება, მოქმედება, დასასრული, ბრძოლის გადაწყვეტა და საპირწონე. და რომელი ეტაპია ასახული ამ შემთხვევაზე? ამ შემთხვევაში არის ასახული, როგორც დაუწერე, ეს იყო ბრძოლის მესამე ეტაპი, რომელთა მარცხი, ხო? 19:4-ში ასე იქნებოდა ბრძოლის მესამე ეტაპი. ანუ აქ საწყისი ეტაპი რო იყოს, მაშინ სქემას იცით როგორ დაგიხაზავდნენ? ანუ აი ეს წითელ რომელთა არმიას აქეთან ნაწილში დაგიხატავდნენ, ხოლო კართაგენელთა ნაწილს აქეთან ნაწილში დაგიხატავდნენ. აქ უკვე არის მოქმედებაც დასრულებული, იმიტომ რომ წყაროში გიწერიათ რომ რომაელი ქვეითები ალყაში აღმოჩნდნენო და უყურეთ ისრები თუ იმშველებთ ალყაში აღმოჩენილები არიან კი არა, რა ვიცი, როგორც გიწერიათ წყაროში ფაქტობრივად ამ ყველაფერმა ბრძოლის ბედი გადაწყვეტა. ანუ ეს არის ბრძოლის მესამე ეტაპი უკვე ჯართა კონკრეტული მხარის განადგურების სქემა გიხატიათ. და ასე დასრულდება ეს კითხვები. რაც შეეხება უკვე შემდგომს, ეს არის, რა ქვია, კარიკატურა თუ ილუსტრაცია. ეს ილუსტრაციას გეტყვით, რომ არის წინა წლის რაღაა და 2017 წლის პირველ ვარიანტში არის ეს კარიკატურა. მაგრამ არ განვიხილავ ხა სათითაო კითხვას, იქ შეგიძლიათ ნახოთ, უბრალოდ პასუხებს წაგიკითხავთ. აქ კონკრეტულად გამომახვილებ ყურადღებას რაზე. მაშინ მე მახსოვს, როცა 2017 წელს წერდნენ ამ ეროვნული ტესტს, უმეტესობა შეშალა რა. აი აქ წერია, რომ ეს გაზეთი მესამე წელიწადია, რაც, ანუ წელიწადი მესამე, ასე გიწერიათ. ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ სამი წელია გამოდის, ხო? მარა ეხა უყურეთ, თუ აქ ნახავთ, რომ 1920 წლის 25 ნოემბერია, ხო? და
ეს გაზეთი გამოდის მესამე წელიწადია, შესაბამისად კითხვაში რაც გიწერიათ, მე რამდენ რომელ წელს დაარსებულა ეს გაზეთი, რომელ წელს გამოდის? 1920 ერთი წელი, 1919 ორი წელი და 1918 სამი წელი. აი ეს არის სამი წელი. ზოგმა აი ამ პერიოდში, როცა ამ ტესტ ილუსტრაციას აკეთებდა, 20 პირდაპირ სამი გამოაკლო და 1917 მიიღო და გამოვიდა მეოთხე წელიწადი და აი ამას ზოგადად ასეთ ილუსტრაციებში დაუკვირდით, როცა გეკითხებიან მე როდის დაარსდა, თუ გიწერია წელიწადი მე-17. 17 კი არ უნდა გამოაკლოთ, პირიქით უნდა მიათვალოთ 1920-ო ითვლება ის წელი, რომელსაც გამოცემული ფაქტორი დასრულებულია, ხო, მეოცე წელიწადით. და აქედან გამომდინარე, აქ პასუხი პირველში რა ქონდა, რა ეწოდებოდა გაზეთს, რომლის პირველი გვერდის ფრაგმენტის წარმოდგენილია ილუსტრაციაზე, ეს არის საქართველოს რესპუბლიკა. ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, რომელსაც დაარსებული აღნიშნული გაზეთი, როგორც გითხარით, ეს არის 1918 და 1917. ილუსტრაციაზე არსებული ინფორმაციიდან გამომდინარე, ხელისუფლების რომელი შტოს პერიოდულ ორგანოს წარმოადგენდა აღნიშნული გაზეთი, იქ გიწერია თვითონ გაზეთში მოსამართლე, აი აქ წერია ილუსტრაციაზე და ეს არის პასუხი. საბუთების დაკარგვის შესახებ 160 რაღაცა სასამართლო უწყება განცხადებაო. სასამართლო უწყება ისიც, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებას ეკუთვნის, შესაბამისად აღმასრულებელი გამოდის პასუხი და მეოცე აღნიშნული გაზეთის გამოცემა შეწყდა 1921 წელს. და რა იყო ამის უმთავრეს მიზეზი? იცით, რომ საქართველოს დამოუკიდებელი საქართველო 1918 21 წლებში იყო და შესაბამისად 21 წელს ვიცით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა დაკარგა და უმთავრეს მიზეზი ეს გახდა ამ გაზეთის გამოცემის შეწყვეტისა. რაც შეეხება რუკას, ჩემ და გასაკვირად რუკას, რომ მეგონა რომ ქულებს დააკლებდნენ და სხვა რაღაცებს მოუმატებდნენ, თუ რაზეც ამახვილებდნენ ყურადღებას, რომ აი კრიტიკულ აზროვნებას განვავითარებთ და ნუ რაღაცა ისეთ ნებს მოითხოვთ, ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ეს წესა ასეთი სახის ტესტით უფრო გაგიმარტივეს საქმე და თქვენსკენა, ასე ვთქვათ, ყველა ბედი ხვალი, ასე რომ პირდაპირ კითხვებზე გადავალთ. ეს რუკა, ზოგადად ისე, როცა რუკაზე გადადიხართ ან ილუსტრაციაზე, პირველ რიგში აკვირდებით რუკას, რომელი პერიოდია, სათხარ, ვისთან ხართ, როგორ ხართ, ხო? ეს რუკას რო დააკვირდებით, არსად არც წელი გიწერით, არაფერი არ გიწერიათ, მაგრამ ხედავთ რომ არის აზიის ტერიტორია, ევროპის ტერიტორია, უფრო შუა ევროპის ტერიტორია და დასავლეთ ევროპა არაფერში აღარ ფიგურირებს, ხო? და მე უკვე აქ გიწერიათ, ასე ვთქვათ, პირობით აღნიშნებში წლები, წლებით გავიგებთ, რომ ეს არის 19 საუკუნის წელი და ისიც გავიგოთ, რომ ჩინგიზ ყაენი იყო მონღოლთა მმართველი. ანუ ეს არის მონღოლთა არსებობის პერიოდი, როცა მონღოლებმა დაიწყეს დაპყრობები მსოფლიოში. და მერე გადადით კითხვებზე. ესე პირდაპირ კითხვებს არ მიახდეთ, ზოგი ასეც აკეთებს, მაგრამ თქვენი გადასაწყვეტია, მე გირჩევთ, რომ ჯერ რუკა გაშიფროთ, გაარჩიოთ და იმის მიხედვით გააგრძელოთ, რომელ საუკუნეში ვითარება ასახული რუკაზე. აქ როგორც გითხარი, წლებიდან გამომდინარე მე-13 საუკუნეა, იმიტომ რომ 1200-დან 1296-მდე, 1203 წლიდან იწყება რუკაზე. შესაბამისად ეს წელი გამოდის, ეს წელი გამოდის მე-13 საუკუნე. იცით რომ 1200 წელი არის უკვე მე-13 და მე-12 არა. 1300, მე-14, 1400, მე-15 და ასე შემდეგ მიყვება. მერე 21 ორში უნდა დაგეწერათ, რომელი ხალხის მიერ განხორციელებული დაპყრობებია ასახული რუკაზე. აქ უნდა დაგეწერათ ერთქულიანი პასუხია მონღოლები, იმიტომ რომ პირდაპირ მითითებულია რუკის მიხედვით, ვისი მეთაურობით განხორციელდა ლაშქრობები, რომის დროსაც დაიპყრეს საქართველო. აქ ფაქტობრივი ცოდნა თუ არ გაქვთ გამორიცხულია პასუხი გასცეთ, ეს არის ჰულაგუ ყაენი, რომელმაც პირველად შემოუტია საქართველოს. ზოგი დამიწერდა ალბათ ჯალალედინს, ჯალალედინი არ იყო მონღოლი, ხორემს ეკუთვნოდა, შესაბამისად ბევრი მან, ანუ სანამ ჰულაგუ შემოვიდოდა, იცით რომ 1200-იან წლებში შემოვიდნენო მონღოლები, მაგრამ როგორც ასეთი დაპყრობა არ ყოფილა, ის ყო დაზვერვითი ხასიათის. მას შემდეგ რაც აი რუკაზე გიხატიათ 1242 წელს, ხო, აიღო ჰულაგუ ყაენმა ქალაქი თავრიზი და მას შემდეგ რაც 1231 წელს მოკლის გაძარცვით მიზნის მოკლეს ხორეზმის შაჰი ჯალალედინი, ამ ყველაფერს მოჰყვა უკვე საქართველოსკენ მიგრირება, ხო? და ამას მოჰყვა 1253 წელს შემოვიდნენ რეალურად რუსუდანის დროს, პირველი დაპყრობა მოხდა ჰულაგუ ყაენის დროს. ანუ
21 სამში იქნება ჰულაგუ-ხანი და სხვა არაფერი. უკის მიხედვით აზიის რომელი ქალაქი დარჩა იმპერიის საზღვრებს? მიუმა ეს არის ძალიან მარტივი კითხვა, იმიტომ რომ რუკიდან გიკითხებიან და აქ უნდა ნახოთ პირობითი აღნიშნვა, რა ხამ ქალაქებს გიკითხებიან, იცით რომ ქალაქები არის შავი პულსონით აღნიშნული და ისიც უნდა გაითვალისწინოთ რომელი ტერიტორიები აქვს დაპყრობილი. აქ დაპყრობილი არის ფერადად, ანუ აქ უნდა იყოს ყვითელი, წითელი და ასე შემდეგ და აი აქ არის ინდოეთში ერთ-ერთი ქალაქი დელი, რომელიც არ არის დაპყრობილი და შესაბამისად ამას დაწერდით პასუხში პირდაპირ. რა შეეხება შემდგომ კითხვას, რუკის მიხედვით რომელი ქალაქიდან იწყებს მოგზაურობას მარკო პოლო და რომელ ქალაქში ჩასვლა იყო მისი მოგზაურობის საბოლოო მიზანი? რუკის მიხედვით რახამ გეკითხებიან, თქვენი ფაქტობრივი ცოდნა არ აინტერესებთ. რაც არ უნდა იცოდეთ, რომ წიგნი რომ გიმტკიცებდეთ, რომ მარკო პოლო საფრანგეთიდან იწყებს სვლას და რუკაში გიწერიათ, რომ ვენეცია ჩანს, მარტო მაინც ვენეცია დაწერთ, იმიტომ რომ ეს არის რუკის მიხედვით და არანაირი ფაქტობრივი ცოდნა არ აინტერესებთ. შესაბამისად, რუკის მიხედვით გებულობთ, რომ მარკო პოლომ მოგზაურობა ვენეციაში, ვენეციიდან დაიწყო და მიზანი რა იყო? მიზანი ეს იყო პეკინში ჩასვლა მოღოლთა, ასე ვთქვათ, ხანთან რაღაა და ყანთან მისვლა და ამას აღნიშნავს თვითონ რუკაც მისი გადაადგილების არეალიც, ხო? და შესაბამისად აქ დაწერდით ვენეცია და მიზანი პეკინის ნახვა, თუ რა ვიცი, რაც კიდე დაწერეთ, პეკინი დაწერეთ. თქვენი აზრით, რომელმა ფიზიკურ გეოგრაფიულმა ფაქტორმა და რატომ განაპირობა სამხრეთ კავკასიიდან ჩრდილოეთ კავკასიაში ლაშქრობების იმ მარშრუტის არჩევა, რომელიც რუკაზე დატანილი? ეხა ეს პასუხი ცოტა საოჭოფოა, მაგრამ მაინც გეტყვით, ანუ საოჭოფო რა არის? დასაფიქრებელია, რაღაცა ისე არ უნდა გასცეთ პასუხი, ბევრი რაღაც უნდა გაითვალისწინოთ. ფაქტორი რა იყო? ეხლა ჯერ ვიხსენეთ პერიოდს, ვართ მე-19 საუკუნეში საქართველოში, რატომ მაინც და მაინც ჩრდილო კავკასიიდან წავიდა ევროპისკენო და რატო არ წავიდა ბიზანტიიდან? ეს იგულისხმება, ანუ გავითვალისწინოთ, მე-19 საუკუნე არის 1200-იანი წლების დასაწყისი, ვიდრე 1000 რაღაც წლამდე, ხო, 1296 წლამდე, 16 წლამდე თუნდაც ნიკოპოლის აღება, ხო? ეს პერიოდი არის მე-6, მე-5, მე-6 ჯვაროსნული ლაშქრობები, ანუ ჰულაგუ-ხანი ფიზიკურად ვერ წავიდოდა ბიზანტიის ხრიდან, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ბიზანტია როგორც სახელმწიფო არსებობდა, მეორე ის რომ არ შეუშვებდა მონღოლთა ყანს, იმიტომ რომ ქრისტიანულ სახელმწიფო იყო, მესამე ძალიან ბევრი ფაქტორი არსებობს, მაგრამ კითხვა პასუხი როგორ უნდა დაგეწერათ, ხო? რომელმა ფიზიკურ გეოგრაფიულ ფაქტორმა ფაქტორი გახლდათ ის რომ მოიცა როგორ დავწერე, ხო, ფაქტორი გახლდათ ჯვაროსანთა ლაშქრობა და მარშრუტის არჩევა იყო ის, რომ 1231 წელს, როგორც წერან გითხარით, ჰულაგუ, მეცა ხორეზმის შაჰი გაძარცვის მიზნით მოკლეს და შესაბამისად ეს გახდა ის ფაქტორი, რომლითაც ჰულაგუ-ყაენმა, ასე ვთქვათ, დრო იხელთა და კავკასიიდან გაიარა, შემდგომ საქართველოს დაიპყრო და ასე გავიდა ევროპის ქვეყნებში. და რუკის მიხედვით მერვე კითხვა, ანუ ორი პასუხი უნდა დაგეწერთ. ფიზიკურ გეოგრაფიული იყო ის, რომ ჯვაროსანთა ლაშქრობა იყო და ვერ წავიდოდა ბიზანტიიდან, და მეორე პასუხი უნდა დაგეწერათ ჯალალ-ედინის, ასე ვთქვათ, ან ასე ხორეზმის შაჰის სახელმწიფოს დაშლა, რამაც განაპირობა ჩრდილოეთისაკენ სვლა ჩვეულებრივ. და მერე რუკის მიხედვით დაასახელეთ პიროვნება, რომელმაც ილაშქრა ყველაზე დასავლეთით და რომელ ქალაქთან მოუწია ბრძოლის გადახდა ამ ლაშქრობისასო. აქ უნდა გენახათ პირდაპირ რუკა. აქ რაზეც არის საუბარი? ეს არის რუკაზე აღბეჭდილი ორი ქალაქი, ეს არის პსკოვი და ნოვგოროდი. შესაბამისად პსკოვი და ნოვგოროდში არავის არ აქვს ლაშქრი, მაგრამ აქ შეიძლება ვიგულისხმოთ ფაქტობრივ ცოდნას თუ დავიხმარებ და რატო ვერ, ასე ვთქვათ, მოახერხა, რა ქვია, უშუალოდ, მოიცა კითხვა და მოვიწყდა. რუკის მიხედვით დაასახელეთ პიროვნება, რომელმაც ილაშქრა
ყველაზე დასავლეთით და რომელ ქალაქთან მოუწია ბრძოლის გადახდა ამ ლაშქრობისას. ანუ მოიცემ ერთ მეშვიდე კითხვა გამოვტოვე. რუკის მიხედვით რუსეთის რომელი ქალაქები განიცდიდნენ ყველაზე ნაკლებად დაპყრობთა ბატონობას? ეს ორი ქალაქი იყო ფსკოვი და ნოგოროდი, რომელიც როგორც რუკაზე გიწერიათ, აი მწვანე და არის აღნიშნული, ეს არის მოსკოვის ჩრდილოეთით. და რატომ ვერ დაიპყრეს ეს ქალაქებიო? იმიტომ რომ გეტყვით იმას, რომ ფაქტობრივი ცოდნა თუ არც ამას ვერ გასცემდით, მე-14 საუკუნიდან უშუალოდ ოქროს ურდო იწყებს დასუსტებას რუსეთის მოსკოვში და შესაბამისად ასეთმა მდგომარეობამ განაპირობა ის, რომ ის ყურადღებას ვეღარ აქცევს მონღოლთა სახელმწიფო ყაენი ვეღარ აქცევს ყურადღებას უზარმაზარ ტერიტორიას და შესაბამისად მისი ცენტრალიზებული მათი ცენტრალიზებული მართლობა იშლება, რასაც მოსდევს ამავდროულად ფსკოვის, ასე ვთქვათ, და ვლადიმერ სუზდალის სამეფოს შემდგომ ეს ქალაქი იყო ნოგოროდის გაძლიერება და ნოგოროდის გაძლიერების შესაბამისად რუსეთის სამთავროებიც ძლიერდება და ამ ყველაფერს მოსდევს უშუალოდ ის პასუხი, რაც ახლა გითხარით. ანუ დაწერდით ორ ქალაქს, პოვი და ნოგოროდი, და მიზეზი რა იყო ამისი, რაც გითხარით, ანუ რუსეთის სამთავროების გაძლიერება, ეს იქნებოდა პასუხი. რაც შეეხება 31-8-ში რუკის მიხედვით დაასახელეთ პიროვნება, რომელმაც ილაშქრა ყველაზე დასავლეთით და რომელ ქალაქთან მოუწია ბრძოლის გადახდა. რუკის მიხედვით, რახან გვეკითხებიან, რუკაში გვაქვს პასუხი შესაბამისად. ყველაზე შორს დასავლეთით, აქ რუკაზე როგორც ჩანს, ეს არის დუბროვნიკი, აი აქ არის მონიშნული და ეს ფერი, რომელიც არის მონიშნული, ამ ფერით აღნიშნულია ბათო ყაენის ლაშქრობები. შესაბამისად ყაენი ბათოს ლაშქრობების შემდეგ დუბროვნიკი იყო ქალაქი და ასე გასცემდით კითხვას, პირველ კითხვაზე პიროვნება იქნებოდა ბათო ყაენი, ხოლო რომელ ქალაქთან მოუწია ბრძოლა, ეს იქნებოდა დუბროვნიკი, რახამ რუკის მიხედვით გვეკითხებიან. აქ არ წახვიდეთ ვაიმე ნეტან რომელი ქალაქი იყო და ყველაზე შორს დასავლეთ ევროპაში. ანუ აქ ვერ გამოიცნობთ, რადგან გეკითხებიან რუკის მიხედვით, რუკაშია პასუხი ყველა მიზეზ გარეშე. რაც შეეხება შემდგომ დავალებას, ეს არის არგუმენტაცია, რომელიც ასე მგონია, რომ ორჯერ ძალიან მარტივად ასაღები ქულებია არგუმენტაცია ზოგადად. და მოცემული გვაქვს აქ 1555 წლის რელიგიური ზავი, აუგსბურგის რელიგიური ზავის დადება კარლოს მე-5-ის მომხრეთა შორის კამათი გამართა. ანუ არ გავიხსენოთ პერიოდი, ახლა არგუმენტაციას კითხულობ, მარა შენ პირდაპირ იმაზე კი არ გადადიხარ, აბა იმ არ აქნა და ამ არ აქნა. ანუ პერიოდში ხსენებ ჯერ რა პერიოდია, რა მდგომარეობა შექმნილი ამ სახელმწიფოში და ვინ მართლობს კი გვიწერია. აუგსბურგის რელიგიური ზავი სად დაიდო? ეს იყო გერმანია, ხო? გერმანიაში დაიდო. იმიტომ რომ დაპირისპირება იყოს რის გამო ორ, ასე ვთქვათ, რელიგიას შორის, ლუთერანებსა და კათოლიკეებს შორის იყო დაპირისპირება, ასეთი მდგომარეობა შექმნილი. და შესაბამისად ეს რელიგიური ზავის მიზეზი იყო, რომ ლუთერანობა გამხდარიყო თანაბარი კათოლიციზმისა. შესაბამისად ამ რელიგიის ამ ზავის დადებას მოჰყვა მხარეთა გაყოფა. ერთი მხარე რას მიიჩნევდა? რახამ ზავის დადება გახდა საჭირო, შესაბამისად ზავის დადების მომხრეები იქნებოდნენ. თუ ვითქვით, რომ აუგსბურგის რელიგიური ზავი დაიდო, იმიტომ რომ ლუთერანობა გამხდარიყო კათოლიკური რელიგიის თანაბარი, შესაბამისად ერთი მხარე ამას მოითხოვდა. ეხა მოიყვანთ ამათი დადებითი არგუმენტი. მოიყვანთ ერთი კონკრეტული არგუმენტი, რომლითაც ზავის დადების მომხრე, ზავის დადების მომხრე დიდებულ თავის პოზიციას დაიცავდა. აუგსბურგის რელიგიური ზავის დადებით გერმანიის თავრებმა ფაქტობრივად ბჭყალებში ჩავსვა, გაინაღდეს ლუთერანობა. აი ესე შეგვიძლია, ნუ გაინაღდეს არ დაწეროთ, მაგრამ აი ასეთი სტილით უნდა დაწეროთ ზავის დადების მომხრე დიდებულების პოზიცია. რაც შეეხება კონტრარგუმენტი რა იქნებოდა, ეს იქნებოდა კათოლიციზმის მომხრე დიდებულები უნდა დაგეცვათ, რომ თუ ზავი დაიდებოდა ამ შემთხვევაში ქვეყანაში ორი რელიგია იქნებოდა, ამავდროულად ზავის დადებას მოჰყვებოდა ცენტრალური ხელისუფლების
გაძლიერება, კი არა და ჩამოშლა, რასაც მოჰყვებოდა მთავრების გაძლიერება და უზურპაციული მისწრაფებები, ამავდროულად შესაძლებელი იქნებოდა ლუთერანებსა და კათოლიკეებს შორის დაპირისპირება მოხდეროდა და ძალიან ძალიან ბევრი არგუმენტი შეგიძლიათ ჩამოყაროთ ამასთან მიმართებაში. თუ ფაქტობრივი ცოდნა გაქვთ, მაგრამ თუ არ გაქვთ ფაქტობრივი ცოდნა, ეხა გეტყვით შაბლონურ პასუხს: რა მოსდევს სახელმწიფოსთვის ზავის დადებას და ზავის დადებას კარგი და ცუდი? ზავი ისეთი რაღაცაა ზოგადად, რომ უმეტესწილად ცუდია სახელმწიფოსთვის და რახამ ცუდია, აქედან და გამოხვიდეთ, რახამ ზავი ცუდია სახელმწიფოსთვის, დადებითი და უარყოფით არგუმენტიც ასეთი პასუხით უნდა წაიყვანონ. თუ ფაქტობრივი ცოდნა არ გაქვთ, კიდევ ერთხელ ვიძახი და ხას უსვა ამას. რაც შეეხება მეორე არგუმენტს, ეს არის 1920 წელს ერთა ლიგაში განიხილო და საქართველოს მიღების საკითხი. ხო, ეს ძალიან საინტერესო თემაა. ნაწილი მომხრე იყო, ნაწილი მოწინააღმდეგე. ეხა აქ შაბლონურ პასუხს ვერ გასცემთ, იმიტომ რომ ზოგადად, თუმცა რატომაც ვერ გასცემთ, ანუ საქართველო ვის არ უნდა და შესულიყო ერთა ლიგაში? ეს იქნებოდნენ ძირითადად რუსები, რომლებიც რუსების მომხრე ადამიანები საქართველოში, რომლებსაც არ სურდათ საქართველოს ევროინტეგრაცია და შესაბამისად ისინი იქნებოდნენ წინააღმდეგნი. ასეთი პასუხი რომ დაგეწერთ, ჩაითვლებოდა სავარაუდოდ შაბლონურ პასუხს გულისხმობ. და მეორე მომხრეები გაწევრიანებისა იყვნენ ის პატრიოტი ადამიანები, ვისაც სურდათ რუსეთის ბრჭყალებიდან დახსნა და ამის ნათელ გზად მიაჩნდათ ევროინტეგრაცია, კერძოდ ევროპულ სახელმწიფოებში ასე ვთქვათ გაწევრიანება ერთა ლიგაში კერძოდ. თუმცა ამის რეალური მდგომარეობა რა იყო? სულ სხვა არის, რომ საქართველო არ მიიღეს ერთა ლიგაში, 24 ქვეყანას უნდა დაეჭირა მხარი რეალურად და აქედან მხოლოდ 14-მა ქვეყანამ დაუჭირა, უბრალოდ 10-მა ქვეყანამ დაუჭირა და 14-მა უარი თქვა და 10-14-ის წინააღმდეგ იყო. და საბოლოო ჯამში მიზეზი ის გახდა, რომ ერთა ლიგის ქვეყნები განიხილავდნენ საქართველოს, ვერ განიხილავდნენ უბრალოდ საქართველოს მომავალ ქვეყანად, იმიტომ რომ ის რუსეთის დომინირება, რაც უნდა მომხდარიყო და ხდებოდა კიდეც, გარდაუვალი საკითხი იყო და ამის გამო საქართველო არ მიიღეს ერთა ლიგაში. ასეთ პასუხებს დაწერით აქაც. რაც შეეხება უკვე იმ ისტორიულ წყაროს, რაც ვითომ დაამატეს, ისტორიულ წყაროც არ ქვია, არ ვიცი რა ქვია ამას, რაღაცა კითხვა, რომელიცაც უნდა იმსჯელოთ. 1861-65 წლის ამერიკის შეერთებულ შტატებში სამოქალაქო ომი მიმდინარეობდა, გაიხსენეთ ეს ომი და უპასუხოთ დასმულ შეკითხვებს. პირველი კითხვა: რა მიგაჩნიათ ამ ომის ერთ-ერთ მნიშვნელოვან შედეგად? შედეგი რა იყო? ფაქტობრივ ცოდნას დავეხმარებ და გეტყვით, რომ შედეგი ამ ომისა იყო, რომ მონობა გაუქმდა და ბურჟუაზიული კაპიტალისტური წარმოებლური მეურნეობა განვითარდა. შედეგი ეს იყო. თუ ესე გავცემთ, თუ არ იცით რა უნდა გასცეთ, ახლა ამ კითხვაზე ვერც დაწერთ, ანუ კრიტიკულადაც ვერ მიუდგებით, იმიტომ რომ ნიშნულოვან შედეგსაც რაღაცას მოიგონებთ, მაგრამ უნდა მიხვდეთ თავი რა იყო, ანუ სამოქალაქო ომი ვის და ვის შორის იყო, ჩრდილოეთსა და სამხრეთ ფრანგებს შორის და რის გამო? ერთი იყო, რომ მონები გაუსაძლის პირობებში იყვნენ სამხრეთში და ამის წინააღმდეგ გამოდიოდნენ, და მეორე ის იყო, რომ პლანტაციურ მეურნეობას ეწინააღმდეგებოდა ქვეყანა ჩრდილოეთი და ამავდროულად უკვე სოფლიო გადადიოდა ახალ ერაში ბურჟუაზიულ კაპიტალისტურ მართლობაში პერიოდში და შესაბამისად ესეც ერთ-ერთი შედეგი, ისა მიზეზი იყო და აქედან გამოდინარე შედეგები იქნებოდა. შეაფასეთ, ეხა უყურე, მე დავწერდი ასე, რომ შედეგი რაც გითხარით, მნიშვნელოვანი შედეგი იყო, რომ მონობა გაუქმდა და ამავდროულად მნიშვნელოვანი შედეგი იყო, რომ ისა პლანტაციურ მეურნეობა შეიცვალა ფერმერული მეურნეობით. ამავდროულად ეს მეურნეობა გამოიწვია რა დანადგარების, ასე ვთქვათ, ახალი დანადგარების გამოგონება, რკინიგზის შექმნა, თუნდაც ინგლისმა როგორც გამოიგონა პირველი თბომავალი, ასე ვთქვათ, ორთქმავალები და ასე შემდეგ, ანუ ელექტრო
ელექტრული მოწყობილობების განვითარება, რაც გულისხმობდა ადამიანის ბუნებრივი რესურსის შემცირებას და ძალიან ბევრი რაღაც არის ამის მიზეზი და ამის შედეგი, რაც შეიძლება და მოხდარიყო და ერთ-ერთი მთავარი როგორც გითხარით, არის მონობის გაუქმება და კაპიტალისტური იდეოლოგიის დანერგვა და ფაქტობრივად ადამიანის ფასი მეცა, უფრო მეტად კიდევ შავკანიანების გათავისუფლება ამავდროულად. და ეს ამას რო დავწერდი, ანუ პირველ კითხვას რასაც დაწერდით აქ, ხო? იმის პასუხი უნდა დაგეწერთ. ეხლა რაღაცას გეტყვით, რომ თქუ თქვათ და მოგივიდეთ კონკრეტული თემა, ხო? რაღაცას დაწერთ პასუხს. ანუ აქ ისეთი პასუხი უნდა დაწერთ 24 პირველში, რომელსაც თქვენიმე გონებაში განვითარება უნდა გქონდეს. თუ პირველ პასუხში რაღაცა შედეგს უწერ, რომელსაც ფაქტობრივი ცოდნა ანუ აქვს, მაგრამ თქვენ არცით და ისეთ რაღაცა შაბლონურ პასუხს სცემთ და მაშინ 24-ში ის შაბლონური პასუხი უნდა განავითაროთ და როგორ უნდა განავითაროთ, ახალ ისტორიას ხო არ დაუწერთ არა? შესაბამისად ისეთი რაღაც უნდა დაუწეროთ, თუ არიცით მოსული თემა რას ეხება. ან რა იყო იმ თემის შედეგი, რომ ეს შაბლონური განვითარდეს, ცოტა ახლოს იყოს ფაქტობრივ ცოდნასთან და ბევრი ქულა არ დაგაკლდეს და ჩაგითვალონ, ხო? ასე და ამგვარად ეს 24 დავალება არის ისეთი საკითხი, რომელსაც ჭირდება მთლიანად ფაქტობრივი ცოდნა, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ დაწერთ. ახალ ისტორიას ვერ მოიგონებთ, შედეგსაც ვერ დაწერთ რაღაცა. ახლა თუ დაუწერთ ამერიკის შეერთებულ შტატების შტატებში დაპირისპირებული ომის შედეგი იყო რუსეთის ბატონყმური ურთიერთობის მოსპობა. ანუ შედეგი იყო ძალიან შორეული, თქვათ, მე-19 საუკუნეებში მოხდა, ხო? რუსეთი ძალიან გვიან დაიწყო, ანუ შედეგი ეს იყო მსოფლიოსთვის, მაგრამ აქ გეკითხებიან ამერიკისთვის რა იყო და შესაძლოა თუ არიცით, ვერ დაწერთ. ამის შემდეგი განვითარება 24-ში უნდა დაგეწერათ კიდევ, რაც გითხარით, თუნდაც პლანტაციური მეურნეობის შეცვლა ფერმერული მეურნეობით, ანუ ამ ორმა შედეგმა მონობის გაუქმებამ გამოიწვია ის, რომ აღარ იყო საჭირო მონების შემოყვანა აფრიკიდან, იმიტომ რომ პლანტაციური მეურნეობა ფაქტობრივად გაუქმდა და უკვე ადამიანი გადავიდოდა ფერმერულ მეურნეობაზე, რაც გამოიწვია ამავდროულად პლანტატორთა, ასე ვთქვათ, მისწრაფებების, უზურპაციული მისწრაფებების მოსპობას. შესაბამისად, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კაპიტალიზმის ხანა შემოდიოდა მსოფლიოში, კაპიტალიზმი დაინერგა და ფაქტობრივად ადამიანს ფასი მიეცა, ამავდროულად განვითარდა მოწყობილობები, შეიქმნა რკინიგზა, 1000 რაღაცა, უკვე 1867 წელს ჩრდილოეთმა დაიწყო უფრო შორეული, ჩრდილოეთ ამერიკამ დაიწყო უფრო შორეული პერსპექტივები და ალიასკა შეიძინა რუსეთისაგან, ჩინეთთან, იაპონიასთან დაიწყო ურთიერთობები, რასაც თან სდევდა კაპიტალიზმის განვითარება, ბურჟუაზიული იდეოლოგიის, ასე ვთქვათ, დამყარება და ყველაზე უმთავრესი გამორჩა ის იყო ჰოუმსტედების გაუქმება, ხო? ფაქტობრივად ჰოუმსტედების გაუქმებით ადამიანის უფლებები წამოვიდა წინ და აღარ იყო უკვე რაღაცა განუკითხაობა. და აი ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში შეადგენდა ეს, რომელსაც დაწერდით, სავარაუდოდ 10 ხაზი, მაინც 8 ხაზი მაინც ექნება, სავარაუდოდ დათმობილი, იმიტომ რომ სამსჯელოა გეთანხმებით. ეცადეთ რომ საკითხს მიუდგეთ, ასეთი სტილის საკითხს მიუდგეთ კომპლექსურად და კრიტიკულად და არ განიხილოთ რაღაცა ზერელეთ, ანუ ან ესე მოხდებოდა, ანუ ესე არ არის, დადასტურებულად დაუსაბუთეთ, რომ რაღაცას თუ ასაბუთებთ, იმას არგუმენტებიც უნდა მოუყვანოთ და შესაბამისად ეს რაღაცა დადასტურებულად ფაქტებით, წლებით, მოვლენებით და ასე შემდეგ დაუდასტურეთ აუცილებლად და არ გასცეთ, რომ შედეგი ეს იყო და ის იყო შედეგი და всё, რაღაცა ესე არ გამოგივიდეთ. და შეიძლება უკვე მე მგონი ეს არის ბოლო. ხო. ბოლო დავალება არის წყარო, რომელიც არის 17 ქულიანი. ამ წყაროსაც გეტყვით, რომ არის შესული 2017 წლის პირველი ვარიანტიდან, ამოღებული, ეს არის თამარზე. ამ წყაროსაც, თქმა უნდა, ეხა არ წავიკითხო, იმიტომ რომ ძალიან დიდ დროს წაიღებს, მაგრამ გეტყვით შაბლონური ვერსიის კითხების გაცემის მდგომარე, ანუ რანაირად უნდა გასცეთ შაბლონურად კითხვებზე პასუხი. ეხა წავიკითხო პირველ კითხვას. წყაროს მიხედვით, რა მიზეზებით აჩქარებდნენ დიდებულები თამარ მეფის დაქორწინებას? რახამ გეკითხებიან წყაროს მიხედვით, აქ უნდა გასცეთ ფაქტობრივად, ციტირება უნდა მოახდინოთ წყაროდან, რა მიზეზები იყო, მიზეზებითო და არა მიზეზითო.
თუ მიზეს დაგიწერნენ, ერთი უნდა მოგეწერათ წყაროდან, მაგრამ რა ხა მიზეზებია ჩამოთვლილი, ყველა მიზეზი უნდა დაასახელოთ. ერთიც რო გამოგჩეთ, ჩათვალთ რომ გაგინულებთ კომპიუტერი, კი არა გამსწორებელი. ანუ მიზეზებს რა ხამ გეკითხებიან და რა ხამ წყაროს მიხედვით გეკითხებიან, ხო, აუცილებლად უნდა ციტრება მოახდინოთ და დეტალურად დაუწეროთ. მეორე, წყაროში არსებული ინფორმაციის მიხედვით. ეს იგივეა, რაც წყაროს მიხედვით. წყაროში არსებული ინფორმაციის მიხედვით არის ვითომ რაღაცა დამაბნეველი, რომ სხვანაირი იმაზე გადაგრთან, მაგრამ არ გეკონოთ. ისევ იგივე შაბლონ პასუხს გასცემთ წყაროდან გამომდინარე. მესამეც ანალოგიურია, მეოთხეც ანალოგიურია. ანუ მოგთხოვენ აქ ფაქტობრივი ცოდნაც არ უნდა, უმეტესად წყაროდან უნდა ისაქნათ და ზოგადად იცოდეთ, რომ წყარო თუ კარგად დაწერ, ძალიან ადვილად ასაღები, ასაკრეფი ქულებია წყაროდან და ფაქტობრივად უმეტესობა აბიტურიენტები, ვინც მიეკუთვნება იმ დას, რომელიც გაკვეთილზე იმის მხოლოდ იმიტომ დადის, რომ აი აბიტურიენტი ერქვას და მასწავლებელთან დადის, აი ამით უშველიან ხოლმე ბოლოს თავს და იმიტომ რომ წყარო მარტივია ვისაც ზოგადად. მეხუთე, რა სახელითაა ცნობილი ისტორიაში ბრძოლა? აი ეგ არის ფაქტობრივი ცოდნა, პირდაპირ ფაქტობრივი ცოდნა გჭირდებათ. აქ არ გიწერიათ, რომ აქ საუბარია შამქორის ან ბასიენის ერთ-ერთ ბრძოლაზე საუბარი. აქ თუ ეს არ იცით, თამარი რომელ ბრძოლისთვის, ანუ ზოგადად თამარს ორი ბრძოლა, ორი მნიშვნელოვანი ბრძოლა აქვს გადახდა, ერთი არის შამქორის ბრძოლა, მეორე ბასიენის ბრძოლა და შესაბამისად ეს ორივე ბრძოლა თუ არ იცით, ვერც გასცემთ ამას პასუხს, იმიტომ რომ წყაროში რეალურად არ გიწერეთ ეს შამქორი, ანუ რაღაც ძველ ქართულადაც კი არ გიწერიათ და ვერც გაშიფრავთ მაგას. მეორე, მეექვსე არის წყაროს მიხედვით, ისევ წყაროდან უნდა ციტრება მოახდინოთ. 27, კი არა 25-7 უკვე. საკუთარი მოსაზრება, აქ გიწერეთ, მეფის გარდა სამეფო ოჯახის რომელ წევრის გავლენა ჩანს წყაროში. საკუთარი მოსაზრება აუცილებლად დაასახელოს წყაროში არსებული ინფორმაციით. აქ კი გეკითხებიან საკუთარი მოსაზრება დაწერეო, მაგრამ რახამ წყაროში არსებული ინფორმაციით, წყაროშივე გიწერიეთ ამაზე პასუხი. ანუ კიდე ვიძახი და ხას უსვამ, ეს კითხები არის წყაროდან და 17 ქულა უნდა აიღოთ, აი არც ერთი არ უნდა დააკლოთ ფაქტობრივად და ისე უნდა აიღოთ. 25-8 წყაროს მიხედვით ისე ვიქივია და ისე წყაროდან დამოწეროთ. 25-9 ასევე ანალოგიურია. 25-10 თამარ მეფის პირველ ქმართან დაკავშირებულ რა დადებით მომენტებს ასახელებს მემატიანე? მემატიანი ასახელებს წყაროდან, ხო, შესაბამისად წყაროში გიწერიათ. ისევ წყარო, წყარო, წყარო. და ისევ წყარო ბოლოს და ბოლოს წყარო. ხო. აი ეს იყო ის ტესტი, რაც უნდა განმეხილა დღეს. იმედი არ დაგღალეთ, 1 საათი გასულა. მაგრამ საბოლოო ჯამში რომ გითხრათ, რომ ისტორიის ტესტი რთულია, თქო, მოგატყუებთ, არ არის რთული, თუ რაღაცას აკეთებთ და ელემენტარულად წიგნის გაკვეთილს, კონკრეტულ გაკვეთილს ერთხელ მაინც კითხულობთ გააზრებულად, 30 პლუსი მაინც გექნებათ ისტორიის ტესტში. და თუ ეხა წლებს, ქრონოლოგიურ ხაზს, გამეორებას, რა ვიცი, 1000 მეთოდი, ფილმებსაც უყურეთ, აი ატილა არსებობს ფილმი, პერიოდიზაციაზე წარმოდგენა შეგიქმნით, მაკედონელზე უყურეთ ფილმს, ოღონდ ისე უყურეთ, რომ ჯერ ფაქტობრივი ცოდნა იცოდეთ და მერე უყუროთ, რომ თან დაინახოთ ნიუანსი, რა ცვლილება. აი ხა მაგალითად ატილაში არის ისეთი რაღაცეები, რომ ატილა გამოყვანილი ყავთ ისეთ სიმპათიურ პიროვნებად რაღაცა, მასეთი რეალურად არც იყო. ერთ-ერთ წყაროში ისეთი მახინჯ პიროვნება ზოგადად და წყაროში ხანერად არის, თუნდაც ფაქტობრივი შეცდომებიც არის ზოგადად ფილმში, და როცა ფაქტობრივი ცოდნა ნასწავლი გაქვს და ისე ადარე ფილმთან, ხო, ნაპოლეონ ლუი მე-16-ეზეც არის აბსოლუტიზმი გადაღებული და ძალიან თითქმის ყველა პერიოდზეა ფილმები გადაღებული და შესაბამისად ამას ძალიან დიდი ყურადღებით მოეკიდეთ და ფილმებს უყურეთ, წლები გააკეთეთ, ქრონოლოგიურ ხაზი არის უმნიშვნელოვანესი. და ყველაზე მთავარი რაც არის ისტორიის აბიტურიენტებისთვის მომგებიანი, ეს არის გამეორება. შენ თუ გაკვეთილს არ იმეორებ, ან მასწავლებელი არ გამეორებინებს, ჩათვალე, რომ ის რაც ნასწავლი გაქვს, წყალში გაქვს ყველაფერი ჩაყრილი და მხოლოდ დროის ფუჭი კარგოა, თუ რა თქმა უნდა შემდგომ პერიოდში შემდგომში არაგრძელებ ისტორიით გაგრძელება სადმე, ხოთ ისტორიულ ზარაფარებ, ხო? ანუ გამეორებას ენჭება ბისი ბეჯით, ეს უფრო რო, თუ ბეჯითი ხარ შესაბამისად იმეორებ კიდეც,
ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი გაკვეთილ თქვა 10 პარაგრაფს მორჩით, ხო? და გაძლევთ სამ პარაგრაფს ახსახსნას. იმ სამ პარაგრაფს რომ მოგცემთ, წინა სამი გაიმეორეთ, თქვა, კითხვებით მაინც და გამოკითხოთ ხოლმე თქვენ მასწავლებელმა. ხოლო თავიდან ერთი პარაგრაფი მოყევით და სათითაო პარაგრაფი ესე გაიმეორეთ. ანუ ფაქტობრივად წიგნს რომ მორჩევით, თუნდაც მე-11 კლასის წიგნს, ეს წიგნი 4-5 ჯერ მაინც გამეორებული უნდა გქონდეთ. ანუ სულ უნდა იმეორეთ, აი არ უნდა შეჩერდეთ. მე-12-ს დაიწყებთ, მე პირველიდან ისევ თავიდან დაიწყებთ გამეორებას და ამას მოყვება ის შედეგი, რაც საბოლოო ჯამში გაგახარებთ. ხო, მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია. დანარჩენი ფიქრობ, რომ ადამიანს თუ რაღაცა მონდომება აქვს და მიზანდასახულია, არ არსებობს ისტორიას ვერ სწავლობ, არ შემიძლია. ეგ არის სისულელე, ყველა ადამიანს შეუძლია ყველაფერი. თავს ტყუილად, ნუ ბოდი ამ სიტყვაზე და გავიდებილებთ, იმიტომ რომ ყველას ყველაფერი შეგვიძლია და ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. ხო, აქვე დავძენ, აქვე რომ ეს ლაივი იქნება ამ წელში ბოლო ლაივი და იქით წელს თუ ცოტხალი გადარჩი, ალბათ შემოგერტებით კიდე და ჩემს მდგომარეობას ისტორიასთან მიმართებით გაგიზიარებთ, რაც შემეძლება. ახლა დაგემშვიდობით და გილოცავთ ახალ წელს. დამდეგს.